მოკლედ ეხლა ამოვედით წნეთში. აქ წინაზე განახეთ, რომ ხეები გარგვიყოფა, მცენარეები, შეგიძლიათ რა ლამაზია. და რა მოვასწორებთ და დავიწყებთ დაცვას აქ. აქაც თუ გაგიშვა, ძალიან სველი არის და აქაც მოვასწორებთ და დავიწყებთ დაცვას და აი აქ სექტორში. მე ეხლა მომნელაებებს გადავიტანთ ყველაფერს, რაც არ ატკბილდება აქა და აქ მოსუფთავდება რა. ნახავთ ეხლა თუ საბერით გამოვიდა ამის გადაყრა, ხო და საბერით, ხო აი, კარგი იქნება რა. შეხვევთ აბა სიტუაციას როგორ იქნება. აი ეხლა დავიწყებთ და საბერვა და ვნახოთ აბა როგორ გამოვა. მე მგონი კარგად ავსრულებ თავის საქმეს რა. და მერე თუ არ ცხედთ მაინც გამოვისვამთ რა. აი, როგორ დროებით და ნელ-ნელა დავდებ კიდევ ფორებს.